გამარჯობათ ხალხო და ჯამაათო, Skin.Club-ზე ვართ. $2,037 და 32 ცენტი გვაქვს და დღეს გაჩვენებთ how really playing Akebstar on home promises. როგორ უნდა მოუგოთ Skin.Club-ს უნდა გაჩვენოთ დღეს. კაროჩე, დავიწყებ ამით. აი 2000 დოლარი როგაქ მაინც უფრო შვიდა თამაშობრა. ეს ექსკლუზივი მომიშოთ. ეს კაი რაღაცა ზღოდოთ ეს ექსკლუზივი. ეგ რა მოგვივიდეს? უკვე თემა. ხო, მიდი რა გაისროლე პირდაპირ. აი, შეჭმ ლარი და აგდე. მოდი ერთ ცალს გავაკეთე. ძალიან კაი ყუთი არა და $30 გავხსენდა. ოუ, $200 დაგომინოსო ის. ვაი მე, სტიგლი რაღაც $35. დიდი არაფერი, $100-იან ყუთში, მაგრამ მოდი ერთი 300-ს მოთავა. ჩემი პრომო ლინკი ახლა შეიქმნება ხალხო, ვინც არ თამაშობთ, არც თამაშობთ. უი, ხო რაღაცა კომენტარები ხდება ხოლმე იქ TikTok-ზე. რა მნიშვნელობა აქვს მაგ კაზინოსა გარეკლამებს თუ ამასა? ხო და ეს ფული რო იცოდეთ, რასაც რიცხავს მე, რა ვიცი, უბრალოდ ხოლმე ისაც. საიტი რიცხავს ჩვეულებრივ ფულს და ეს ჩვეულებრივ საიტის რეკლამა არის ეს ყველამიც კარგად. ხო და ეს თუ კაზინოა ეს საიტი. ყველა თამაში, რაშიც კი ფული ირიცხება, სკინებს იგებ და მე შეიძლება გაყიდო, შეიძლება აკაუნთი გაყიდო, არ აქვს მნიშვნელობა, რას იზავ, ყველაფერი არის კაზინო. რო იცოდეთ მაშინ. ნებისმიერ თამაში, სადაც თუნდაც CS:GO, უბრალოდ CS:GO რო გადმოიწეროს, ბაუშმა როგორც თქვენ უყურებთ ამ ყველაფერს. კაზინო ჩემთვის არის ერთადერთი, რომელიც არის კაზინო, რიცხავ ფულს, გამოგაქვს ფული. ის არის კაზინო, სადაც არის სლოტები და ასე შემდეგ. Ну, არა, თამაშს რა მნიშვნელობა აქვს, კაცო? რა თამაში არის? კაზინო ერთადერთი არის ჩემთვის. რისი წინააღმდეგიც ვარ ყველანაირად, რატომაც შემიძლია რომ ძალიან დიდი ფული ვიშოვო, მაგრამ არ ვშოულობ. ესეც რომ კაზინო იყოს ჩემთვის, რა თქმა უნდა, ამასაც არ ვითამაშებდი. ეს არის ჩემი აზრი, რო იცოდეთ მაინც. ყოველ შემთხვევაში, ეხლა დარწმუნებული რომ კომენტარებში კიდევ ვიღოთო. აბა რა არის ძმაო, ეხლა ფულს რო ჯარისხავ და ფულს მოიგებ, არ ზამასკდება ტიპი? კი, ზამასკდება. ტიპი შეიძლება ყველაფერში დაზამასკდეს, აი ნებისმიერ რამში, რასაც PUBG-ში რო რაღაცა ტანსაცმლები გამოდიოდა და ფულს რიცხავდით ხოლმე ბიჭები, დედაცგებიცები იმაში დაზამასკდებოდი, რომ რაღაცა ტანსაცმელი დამეკდო. ეგრე ყველაფერი კაზინოა. თუ ეგრე თვალით შეხედავ, რომ სადაც ფული ირიცხება და იქ რაღაცა ყუცხსნი კაზინოა, მაშინ ყველაფერი კაზინოა, საერთოდ. ხო და კაზინო რაც არის ჩემთვის არის ისინააღმდეგიც ვარ მე ხო ჩემს აზრს ვაფიქსირებ ხო ხდებით იმასაც ვერავინ ვერ დამიშლი და ვერაზროს რომ კაზინო და მე რეკლამებინა ჩვეულებრივ აი რაღაცა ჩემ მთელი YouTube-ი რაც კი არხი არსებობს ალბათ რამოდენიმე არხის გარდა იმის კაზინოს რეკლამებია სხვადასხვა კაზინოა თუ რავი სპორტული ვებგვერდია რა მნიშვნელობა აქვს ხო ყველგან ეგ რეკლამებია და რავი მე რატო ვერ გავაკეთებდი უბრალოდ წინააღმდეგი ვარ ყველანაირად და ჩემთვის მიუღებელია. მე არ უკეთებ რეკლამას. ესეც თუ თქვენთვის ასოცირდება კაზინოზე, თქვენთვის ასოცირდება. ესე გაუსვათ ხაზი და ესე ვთქვათ მაშინ. So, ჩემთვის ეს კაზინო არ არის. ჩემთვის ეს არის gambling საიტი, რომელშიც სკინებზე თამაშობ, სკინებზე. შეგიძლია $100, აი პატარა რაღაც საუხსნე. ამ ვიდეოს ისაც 2000-3000 კაცი უყურებთ, მაგრამ მაინც აგიხსნით პატარა რაღაცას. საიტზე რომელზეც შეგაქვს $100, აი სიტყვაზე შეიტანე $100 აი ამ საიტზე რა, აი რა დონის სულელი უნდა იყო, რომ როგორც კაზინოს ისე შეხედო არა, შეიძლება შეხედო კაცო, როცა არ გაქვს შეხება. რატო უნდა მიოყენო ადამიანს შეურაცხყოფა? შეიძლება შეხედო როგორც კაზინო თუ არ გესმის. აი უყურეთ პატარა რაღაცას ახსნე, $100 შევიტანე საიტზე, ხო? და $100 რო შევიტანე, აი აქ შევედი და გავხსენი ეს $100 ღირს ჩათვალე და მოვიგე $200-იანი სკინი. $200-იანი სკინი ხო მოიგე? აი გამოიტანე სიტყვაზე. 10 დღე ის სკინი ვერ გადაგაქ სხვა საიტზე, რომელ საიტებზეც იყიდება მერე. და ის $200-იანი სკინი რეალურ ფულზე რო გაყიდო, ეღირება $70, $80, $90. ანუ აი უბრალოდ სისულელია, ხვდებით? აი რა რატო მაშინ ანუ კაზინოსავით თუ უყურებ კაზინო ითამაშე? პირდაპირ გეუბნებით, თუ ვინმე ამას კაზინოსავით უყურებთ, კაზინო ვითამაშეთ, ისევ ჯობია. ღმერთმა დაგიფაროთ ვინმე კაზინოს თამაშისგან. ყველაზე ცუდი რაღაცაა თუ რამე არსებობს, მაგრამ როგორც კაზინო ნუ შეხედავთ, იმიტომ რომ ეს აქ თუ ვიღაცას რაღაც სკინი მოგწონს,
და მუღამი გაქვს რომ რაღაც სკინი გქონდეს, მაკბონში ითამაშეთ. მაკბონში რაღაცა კონკრეტული ზრდასრულები ვინც ხართ, რა თქმა უნდა, რომ რაღაცა დანაგინდა და $50 გაქვს და რაღაც მუღამი თუ გაქვს და ზედმეტი ფული შეიძლება კიდე. არც არავის არ გირჩევ ცხოვრებაში ამის თამაშსაც. რატო უნდა ითამაშო საერთოდ რამე? რისი ფულიც გაქვს ისი კიდე. მაგრამ ზოგადად $100 რო იცოდეთ, ვინც არიცით, რო წერთ კაზინოა ესეც შეულებრივი, რო წერთ თქვენთვის ხსნიან ყველაფერს, $100 რო რიცხავ და $200-იან რაღაცას მოიგებ, ისო რეალურ ფულად გაყიდო, არის ისევ $100-ზე ნაკლები. ასე რომ, ანუ სისულელია უბრალოდ, ხო ხვდებით? იმ ხრივ რო შეხედა, რომ ფული აკეთო ამით და რაღაც ფული იშოვო. ვсё, მეც არაფერს არ ვამბობ. უბრალოდ რო იცოდეთ, თორე გამართლება და ის რაში მჭirdება, კაცო, სადაც რამე ფული ირიცხება, ჩვეულებრივ ნებისმიერ რამას შეგიძლია შეხედო კაზინოდ. ხო, სადაც რამ ფული ირიცხება, ზოგადად ყველაფერი ცუდია. თუ გინდა PUBG Mobile-ში ფულს რო ვირიცხავდი და ტანსაც მელებს ვაგდებდით, ცუდია ძალიან. აბა რა არის? სისულელია. ფული მაქვს ჩარიცხული უამრავი. და რა, ანუ არაფერი საერთოდ. ერთადერთი account თუ გაყიდი. სისულელია. ფული არსად არ ჩარიცხო, დაიკიდეთ. ერთადერთი ხო გეუბნები, თუ რამე სკინის გადაცვლა, გადმოსვლა, რაღაც კონკრეტული სკინი გებასება, ზედმეტი ფული გაქვს, ზრდასრული ხარ, კიდე შეიძლება რომ რაღაც ამისგან როგორ უნდა დაზამასკდე, დანა ვერ დავაგდე და ტელეფონი დავალომბარდო და შეიტანო და დანა დააგდო. აი, მე არ ვიცი. დაიკიდეთ. პირდაპირ გეუბნებით, არც არაფერი მემატება, არც არაფერი მაკლდება. ვაფშე ნუ შეიტან საერთოდ. დაიკიდეთ. საიტი რიცხავს შეულებრივ ფულს და იმ საიტის ფულით რაღაცებს ვერთობი. Всё. Просто ის ვღადავ ხუთებს ხსნი, დანებს და რაღაცებს ვაგდებ. დაიკიდეთ რა. ესეც თქვენთვის ხსნე. ბავშვები ვინც ხართ, ისაც ყველა ვიდეოში კი ვამბობ, რომ ვაფშე არ გაეკაროთ არანაირ აზარტულ თამაშს. აზარტულია ყველაფერი, რაშიც ხუთი იხდება თუნდაც, რაშიც რაღაცა ვარდება. ყველაფერი აზარტია და ზოგადად ანუ მაგიტომაც გაუსვიწაგან ხაზი, რომ ზოგადად ნებისმიერი თამაში რაშიც კი შეგიძლია რომ ფული ჩარიცხო და რაღაცა იქ ნებისმიერ კოინი ამოგივიდეს უბრალოდ. ისიც კი არის რა ჯანდაბა ქვია, აზარტული, ხო ეგრეა? იმიტომ რომ ანუ ეხა მე რო აი ამ მანქანას დავდებ, რაღაცაზე დავდე, ეს წითელზეა შავზე, ჩემი მანქანაა რა, და რაღაცაზე დავდე და ამ მანქანისგან უფრო დიდი მოდელი ამომივა, თუ არ დაწავაგებ, ესეც აზარტი იქნება, ხო ეგრეა? ხო და აზარტი არის ეგრე ყველაფერი. ასე რომ ეგრე მაგთვალით თუ შევხედავთ, რა თქმა უნდა, ყველაფერი არის აზარტული, ყველაფერი არის კაზინო, თუ ეგეთი თვალით შევხედავთ. მე უბრალოდ ჩემს პროტესტს ჩემგან პირადული მაქვს მე, ხო, რომ აი რავი 12 წლიდან თამაშობდი და იმდენი ცუდი მაქვს ნანახი და საშინელება მაქვს ნანახი ეკლესიაში, დავიფიცე რომ აღარ ვითამაშებ მეთქი არასდროს, არასდროს და როგორც თქვი მე რომ აღარ ვითამაშებ მეთქი ამ კაზინოებს და ზოგადად არ გავეკარები არასდროს, თქო დაჟე სხვის ფულსაც კი არ ვთამაშობ. აი სხვის ფულზეც კი არ ვაწვევი, რომ აი ბილეთი რო და ლარიანი ბილეთი დამიდეო ძმაკაცმა რომ მითხრას, ბილეთსაც კი არ დაუდებ. იმიტომ რომ დაფიცებული მაქვს და 6 წელია თითი არ დამიდი, ან 7 წელია უკვე. ხო და ანალოგიურად მე ხა ჩემგან ძალიან ცუდად გამოვიდოდა, რომ ამდგარიყავი და რომელიმე ქართული უცხოური კაზინოს რეკლამა გამეკეთებინა, ხო? ხო და ეხლა ვიღაცები იქ ხედავ ხოლმე TikTok-ზე იმაზე რაღაცებს წენ, თან თანაც ჩვეულებრივ წერენ, შეურაც ყოფილად წერენ, რომ აი ცუდად გიხსენიებენ რა, რას არ თამაშობს და აგერ სკინებს ხსნის და კაზინო არაა და რავი, ნუ რაღაცა პირადი აზრისთვის იმისთვის შეურაც ყოფას მურავის თუ მიაყენებთ, ყველას აქვს თავის ცხოვრება. მე ცხოვრება შეურაც ყოფას იმას არ მიაყენებ, ვინც რავი ლოგო უყენია კაზინოსი და ის შეურაც ყოფა, რატო უნდა მიაყენო ადამიანს? იმას თავის ცხოვრება აქვს, იმას რაც უსწორდება აკეთებს, მე ჩემი ცხოვრება მე რასაც მინდა ვაკეთებ. მე ესეთი გადაწყვეტილება მაქვს მიღებული, რომ არასდროს ცხოვრებაში სულ მილიონ გამომწერზე ავიდე, სულ მილიარდი დოლარი შემოთავაზონ, ღმერთს ვფიცავარ, მე არასდროს კაზინოს არ დავარეკლამებ. კაზინოს კიდე ერთხელ ხაც უზავ. ეს არის რაღაც gambling საიტი, სადაც სკინებს ხსნი და ეს ეხა კომენტარებში თუ ხაც გაუსვოთ, რომ ესეც კაზინოა ძმაო, ეს აუხსენი რა არის. Всё. ყველას გისურვებთ, რომ ცხოვრებაში არასდროს ლარიანი არ ჩაგერიცხოთ. აი თუ გინდა აქ, თუ გინდა კაზინო და ასე შემდეგ, აი საშინელებებში კაზინო არის, აი რავი დაღუპოა. ხო და მე არ გეჩვენოთ, თალში თქვენიცით. ანუ სულ $800-იანი რაღაცა ნაკაისროა.
ეს რაღაც იქ ვლაპარაკობ ხოლმე უფრო ის რა შემს. არაფერი. ო ბეთლი მინდა რომ გავაკეთო რა. მოდი ბეთლი გავაკეთოთ. მოდი 800 კი გვაქვს აქეთ და მოდი ბეთლი გავაკეთოთ ერთი. ედ აი მე რა ცოტა დაგვაკლდა. ესე ჯობს, დავაი. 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 ოპა! ანუ რა დასაწყისია? ეს რა იყო ხალხო? ეს რა იყო, რატო გავთანაბრდით? მიდი რა. ვაჩვენოთ ვინაა ყველაზე კლასნი კაცი. უფ. უფ. იმენა გადავუტენეთ. ემ ეს თქვენც რა ხეთ? ხალხო, თუ არტო მე ხედავ ხალხო ეს ყველაფერი. ხალხო. რაც მე დავინახე თქვენც დაინახეთ? ხო, არაფერი აღარ დავაგდო, თორე გავგიჟდები. ხალხო, რაც მე ვნახე, ის თქვენც ნახეთ და დარწმუნებულები ხართ? ეს რა მოხდა, ხალხო? ესეთი რამე არასდროს, ანუ არც მინახავს. ვაი მე, რა ცოტათი ვაჯობეთ. ვაი მე, ხო არ მიღადავები. ეს რა მოხდა, ბიჭო, ეს რა გააკეთა? თული იყო ეს ყველაფერი, ანუ რაღაცაი რა დააგდო ჩვენაირი ყველაფერი. პირველად ნახე დედაზგებიცები ესეთი რა. ამდენი დოლარი მაქვს არჩეული 600. გადავცვალოთ მოდი 1200-ში. მოდი აბა დავატრიალოთ ერთი. ჩვენია მე მგონი. კი, კაც, ჩვენია ჩვეულებრივად თავისუფლად. ძალიან ლამაზია ეს ავები. ულამაზესია ჩვენიერი დას 200 გადავცვალოთ 3000 აბა დი ეს გადავიტანოთ ახლა აი ესე რაც აი ესე ვფიქრობ რა ახოთ ჩვენია წესით არა არა გთხოვ გაჩერდი აი მე ის ხაზი რო გამოვწიე ხალხო, დედაზგებსები ის ხაზი ჩამოვწიე ხალხო. აი მე ხაზი ჩამოვწიე, რა დებილი ვარ, თორე ვარდებოდა. 6 ფევრია მე მგონი. ხო არა, 6 ფევრი. 4 ნახე ვარი იყოს. აი მე რა დებილი ვარ, რა გავაკეთ. არა შენი დედავატირე, აქეთ ვაგდებდი, ხო? შეიძლება ვერ ვაგდებდი. გავუკეთეთ. ეს რა არის? 1728. ოო, $100-იანიდანა, შენიერი აპგრეიდი. შევაგდოთ, მოდი ერთი 600-იანში გადავსვამთ, 609. თავის დაერჩი ესე, არ ვიცი რატო. მოდი აბა. ახალ დავაქვს ამ ერთს. აი მე დედაზგებისები დავარდა. მე მგონი. ვაიმე! აუ რა ცოტა დააკლდა ამის დედავატირე. წავით. შემდეგ ვიდეომდე საშინელება იყო ეს ყველაფერი. კარგად, შემდეგ ვიდეომდე დროებით.